და 21 ივლისს, ესე იგი დამლაგებელთა ასოციაცია აწყობს ესეთ აქციას, რაც მოიცავს გუდაურის, ანუ ზამთრის კურორტების დალაგებას, ვინაიდან ზამთარში, როდესაც ხშირია ხოლმე შემთხვევები, რომ სხვადასხვა საკვები ნარჩენს იქნება, ეს სიგარეტის ნამწვავი თუ ბოთლი აგდებენ ხოლმე, ეს თოვლში არ ჩანს, მე თოვლი რომ დნება, აღმოჩნდება, რომ ძალიან დანაგვიანებული არის კონკრეტული ტერიტორიები. ამ თემით უფრო ცლად ნინა ოთარაშვილი, ჩვენი ჟურნალისტი შემოგვირთება, რომელიც სხვა შორის ორჯერ უკვე იღებდა ამ აქციაში მონაწილეობას. ნინა, შუადღე მშვიდობის. მშვიდობისა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. გეტყვით, რომ მე გიერდებით რესპუბლიკის მოედნიდან. ეს არის ტერიტორია, სადაც სულ რამდენიმე დღეში შაბათ შეიკრიბებიან ადამიანები, რომლებიც წავლენ გუდაურში და დაასუფთავებენ ბუნებას. გეტყვით, რომ ამ ღონისძიებას უძღვება საქართველოს დამლაგებელთა ასოციაცია. უკვე მესამე წელია, რაც ეს ღონისძიება ტარდება და წინა წელს დაახლოებით 83,000 ლიტრზე მეტი ნაგავი შეგროვდა და წინა წელსაზე იმის წინა წელს ჩავერთე მე ამ ღონისძიებაში და საკმაოდ თან სახალისოა და თან ეკოსისტემის, ესე ვთქვათ, გაუმჯობესებას ვუწყობთ ამით ხელს და ჩემთან ერთად იმყოფება ნიკოლოზ შურგაია, რომელიც არის საქართველოს დამლაგებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი და მთავარი დამლაგებელი საქართველოსი. ნიკოლოზ, რომ მოგიყვეთ, საიდან გაჩნდა ზოგადად ეს იდეა, რომ მიგეღოთ ესეთი მნიშვნელოვანი წვლილი ბუნების დასუფთავებას? შუადღე მშვიდობის. შუადღე მშვიდობის, ანინა, კარგი შუადღე ესეთი ზენიტში ამზე. დიდი მადლობა პირველ რიგში რუსთავიორს, რომ ჩვენს ფესტივალებზე და დალაგების დღეებზე მუდამ გვიღებთ. ახლახანს ბაკურიანში ვიყავი და თქვენ რომ 83,000 ლიტრი ახსენეთ, ეს იყო ბაკურიანის შედეგი და ისე მილიონ ლიტრზე მეტი გვაქვს უკვე შეგროვილი. ეს მესამე ფესტივალია გუდაურის და საიდან დაიწყო და მეგობრების ჯგუფმა და ანუ კარგი ნაცნობების ჯგუფმა ვიფიქრეთ, რომ ჩვენი ქვეყანა გავხადოთ უფრო დალაგებული, უფრო სუფთა და სასიამოვნო საცხოვრებლად და ასევე ბიზნესის ხელშეწყობისთვის. ახლაც ვიყურებოდი, წინ პარკი მიფრინავდა და სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ვისწავლეთ, რომ არ უნდა გადავაგდოთ ფანჯრიდან ნივთები და სადაც რაიმეს მოვიხმართ ბუნებაში, იქ არ დავყაროთ. თუმცა გაუმჯობესება გვაქვს, წინ მივდივართ და მიხარია, რომ მესამე ფესტივალს ვატარებთ ახლა გუდაურის. დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ჩვენს მასპინძლებს გუდაურის, ხო ბოდიში, ჩვენ სახელზე. ეს არის სადაგი, საქართველოს დამლაგებელთა გილდია. და ჩვენი მასპინძელი არის გუდაურის ბიზნეს ასოციაცია, შესანიშნავი ადამიანები, მირანდა ესაკია განსაკუთრებით მისი დამაარსებელი და ასევე მადლობა მინდა უთხრა გუდაურში ჩვენს მეორე მასპინძელს და მხარდამჭერს, მთა გუდაურს. ეს არის მთის ტრასების სააგენტო, ეს ადამიანები თვითონაც გამოდიან დასალაგებლად ხოლმე და ყველანაირად ტექნიკით გვიჭერენ მხარს და მირანდა და გუდაურის ბიზნეს ასოციაცია სრულად გმასპინძლობს. იქა ორი სასტუმროები, კაფეები შესანიშნავად გმასპინძობენ, რა ვიცი, ერთი სიხარული მაქვს მან დრო წავიდე. დიახ, ნიკოლოზ, რომ გითხრათ, რა მნიშვნელობა აქვს მსგავს აქტივობებს, რას უწყობთ ხელს ამით, რა მნიშვნელობა აქვს ეკოსისტემისთვის? პირველ რიგში სუფთა ეკოსისტემისთვის, თქვათ, იქ ადგილობრივ რამდენჯერ ხედავ, რომ თქვათ, ბალახები იზრდება ამ პლასტიკში ჩაგდებულში და ამას რომ ვასუფთავდეთ, ბუნება სუფთავდება. ასევე ცხოველებისთვის, წარმოიდგინეთ, პატარა ცხოველები რო გაებმებიან იქ გადაგდებულ ნივთებში, როგორი მტკივნეულია მათთვის და უფრო კიდევ შორს რომ წავიდეთ, ადამიანებისთვის არის ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესთეტიკა, ჩვენ ბავშვები უკეთესი აზრებით გაიზრდებიან სუფთა გარემოში. მეტი ესთეტიკა, უკეთესი ესთეტიკა იქნება. ჩვენი ექსპორტისთვის კარგია, ჩვენ სოფლის მეურნეობის ექსპორტი ორი ქვეყანა ვართ, სოფლის მეურნეობის პროდუქტების და აი ნაგვიანი ქვეყნიდან ექსპორტირებული ღვინო ჯობია თუ სუფთა ქვეყნიდან ექსპორტირებულია ჩაი ან სხვა რამე. ასევე ტურისტებისთვის ჩამოდიან და ჩვენზე აზრს იქმნიან ჩვენ ქვეყანაზე და ახალ ტურისტი რომ მოდის და ლამაზ ქვეყანას უყურებს და უცებ ხევში ნახავს რომ ნაგვით არის ავსე გულსაკლავე და იქ მეორედ იფიქრებს ჩავიდეს თუ არა. მეტო მგონია რომ ბევრი სარგებელი მოაქვს ამას, ამას მოაქვს ჩვევები. 10,000-ზე მეტმა მოხალისემ გაიარა დღემდე სადაგის დალაგების აქტივებში და მათ შორის 7,000-ზე მეტი ბავშვია და დიდი სიხარულია ჩვენთვის, იმიტომ რომ თითოეული ადამიანი, ვინც დაალაგებს, ხვის დაგდებულს, ჯერ ერთი თვითონ გადის რაღაცნაირ გაწმენდის და დაფიქრების გზას, რომ თავდაბლობის თუნდაც რომ დაიხარჯოს, ხვისი დაგდებული აიღოს და შემდეგ ის ხდება ელჩი, რომ სხვასაც მოუწოდოს, რომ არ დააგდოს. განსაკუთრებით ბავშვები, ხა ბავში რომ შობელს ეტყვის რომ პლასტიკის ბოთლი გადააგდებო, მგონია რომ იფშობელი არასდროს აღარ იზამს. ნამდვილად, ძალიან დიდი მადლობა ნიკოლოზ, ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდების ჩართვა და ეს თქვა უნარჩვევების გამომუშავება ამ კუთხით და მე კი გეტყვით, რომ ამ შაბათკვირად გუდაურში სადაგის მიერ ორგანიზებული დასუფთავების დღეები იმართება. თქვენ შეგიძლიათ რომ ჩახვიდეთ გუდაურში და დაასუფთავოთ გარემო და თქვენი წვლილი შეიტანოთ ამ მნიშვნელოვან საქმეში.
Ադամիան էպս, ու արիկոս սաչիրոս խելապերի մոմավալշի դա, ամադամիան էպիս ծալիսխմեվա, ուբրոլ դա արդավ ուղարոտնագավիտ։